გაუკია აგი მას რაკია აბანოსთანო იყოს აი ეჩა საფობი რომელმა მასტერმა გააკეთა ეს 72 წლის ლუიზა გურჩიანმა ბინა აწლიანი ლოდინის შემდეგ მიიღო ქუთაისში შერვაშიძის 53 ნომერში მესხრე სართულზე ფეხით ასვლის შემდეგ ახალ სახლში საშხაპეში შტეფსელი აღმოაჩინა დენის წყაროს სიცოცხლისთვის საშიში განლაგება 16 სართულიან კორპუსში ლუიზა გურჩიანის ბინის მსგავსად სხვა ბინებსაც აქვს 10 წელი გამაყენეს ისი ჩხუბით ყოველ მისვლის დრო ჩხუბობდი სამინისტროში და ყველა მიცნობს ვინ ვარ მე აი დღეს მომონცეს ეს ბინა, მაგრამ არ შევარცხვინე ამისთანა მოცემა. ხო არის საშიშრება, რო იბან ხელი მიადო, არამე ხო დაგარყამს დენი. მე არ ვიცი რო ის გააკეთებენ. ლიფტი აქ არ არის, არაფერი. მაგალითად, მე ხო არ მაქვს საშუალება, რომ ყველაფერი ვიყიდო, მაგრამ რო ვიყიდო თუნდაც. რო ვიყიდო, რით ამოვიტანო მე ცხრა სართულამდე. ყარიო შეესხა საშიშია. მე ელექტროინჟინერი კაცი ვარ და ისე არ არის. ახალი კორპუსის მობინადრეები ამბობენ, რომ გუშინ აფხაზეთის მთავრობის ადგილობრივი წარმომადგენლობიდან და სავარაუდოდ მშენებელი კომპანიიდან წარმომადგენლები მივიდნენ. უთხრეს, რომ დენისწყარო არასწორ ადგილას არის დამონტაჟებული და სხვაგან გადაიტანენ. მანამდე კი უკვე ჩაბარებულ ბინებში გადასვლა არ ურჩიეს. თან უსაფრთხოების მიზნით კორპუსში წყალი და ელექტროენერგიაც გათიშეს. უნდა გამოწვალონ შტეფსელები. რატო? რატომ და უვარგისია იმიტომ. მე და რა? არასწორ ადგილზე. არასწორ ადგილზე. საერთოდ როგორ შეიძლება აგერ დუშია და აგერ შტეფცელი. ვიბანდა წყალი რომ გადმოვიდეს დენი დენი რა? გაგვაგორებს. როგორ გინდა დაგიბარებია ისე. და ამიტომ მოვიდა უცბად გასანჯეს და თქვეს რომ არავინ არ შეგვიდეთ ერთ კვირაში ჩაგაბარებთ ყველაფერს, გავაკეთებს. აბაზან აგერ არის და არ შტეფცელი აქვს. საერთოდ არ არის ესე. აფხაზეთიდან დევნილმა გიზო ჯობავამ ექსტრემალური შხაპის შესახებ არაფერი იცოდა და საკუთარ ბინაში მეუღლესთან და 4 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად დღეს შესახლდა. იმის გარდა რომ საყოფაცხოვრებო ნივთები მეშვიდე სართულზე ლიფტის გარეშე აიტანა, სახლში წყალიც არ აქვს და არ იცის როდის ექნება. ოთხი პატარა ბავშვი და უცხოდ უშოკოდ რა ვიცი რა გავაკეთე. ჯერა წყალია და არ ჩუქი. წყალი არ ჩუქი. როგორ ფიქრობთ, არის შეიძლება რომ ამის გამოსწორება უნდა? შეიძლება, გუშინზე რო ვიყავი, იყო, ისიც და ისიც. წყალიც და შუქიც იყო და დღეს უკვე გადმოვედი საცხოვრებელი და მოიყვანე ბავშვი და ისიც. ვინ აშენა და ვინ ჩაიბარა სიცოცხლისთვის საშიში საშხაპეები? ამ კითხვებით აფხაზეთის მთავრობის, იმერეთის, რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის ტერიტორიული სამმართველოს კანცელარიას მიმართეთ, საიდანაც დევნილთა სააგენტოსთან გადაგვა მისამართეს. დევნილთა სააგენტომ წერილობითი განცხადებით გვიპასუხა. კომპანიას, რომელიც აჩენებდა აღნიშნულ კორპუსს ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო, შეუწყდა ხელშეკრულება. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ძირითადი სამუშაოები შესრულებული ჰქონდა, მან ვერ შეძლო მშენებლობის დასრულება. დარჩენილი სამუშაოები კი ახალმა კომპანიამ შეასრულა. ახალი კომპანიის სამუშაოების დაწყებამდე წინა ხელშეკრულების შესრულებული სამუშაოები სრულად იქნა დალუქული, მათ შორის სველი წერტილებიც. სამშენებლო კომპანიას უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით უკვე დაწყებული აქვს ხარვეზების ამოფხვრა და უახლოეს პერიოდში დაასრულა. კომპანიების სახელები ცნობილია. პირველი შპს აღმაშენებელი ქუთაისია, მეორე კი კომპანია ბილდერსი, ხოლო კომისია, რომელმაც კორპუსი ჩაიბარა, არ საჯაროვდება. ერთი თვის წინ ქუთაისში შერვაშიძის ქუჩაზე დევნილებისთვის სამი კორპუსის დასრულება პომპეზურად აღინიშნა. ცერემონიაზე მობინადრეებს გასაღების სიმბოლურად თავად ირაკლი ღარიბაშვილმა გადასცა.